საღამოში დობის საქმის კურსი განაგრძოს თქვენს მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე წარმოგვიდგენთ. ფოთის სპორტის მართველმა კომპანიამ კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილება სასამართლოში გაასაჩივრა. ამის შესახებ საქმის კურს კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელმა ნოდარ ხადურმა განუცხადა. ხადურის თქმით, სააგენტო მზადდა სასამართლოში მისხლთ არსებული ყველა ინფორმაცია წარადგინოს. ინფორმაციისთვის, მაისში კონკურენციის სააგენტომ დაადგინა, რომ თუ ფოთის სპორტის მართველი კომპანია APM ტერმინალში ინტეგრირებულ ერთიან ტარიფს ამოქმედებს, ბაზარზე კონკურენცია შეიზღუდება. ჩვენ ფოთის სპორტს არ დაუდგინეთ დარღვევა. იმ შემთხვევაში თუ შემოიღებდა იმ გაერთიანებულ ტარებს, ამ შემთხვევაში იქნებოდა კანონის დარღვევა, მაგრამ ეს არ იყო შემოღებული. ამავე დროს მას მივეცით რამდენიმე რეკომენდაცია, ზოგიერთი წერილობით, ზოგიერთი ზეპირით და მათ შორის უნდა ითქვას, რომ ზოგიერთი რეკომენდაციის შესრულება ფოთის სპორტმა დაიწყო, მაგალითად ბრძოლების გადამზადება. ჩვენ ვმუშაობთ ახლა რამდენიმე საკითხზე. ეს არის უპირველეს ყოვლისა ეგრეთ წოდებული iPhone-ების ბაზარი, რომელზეც რამდენიმე დღეში შევიკრიბებით. ჩვენ სულ რამდენიმე კვირის წინ დავამთავრეთ სასკოლო ავტობუსების ბაზრის მოკვლევა. ამავე დროს ჩვენ მუშაობთ რამდენიმე მიმართულებით, ეს არის მაგალითად ბავშვთა კვების პროდუქტები და ასე შემდეგ. მაგრამ რაც შეეხება ჩვენ ამ ეტაპზე, ასევე ვიხილავთ ზოგიერთ ქალაქში სარეკლამო ბაზარზე არსებულ მდგომარეობას. ნოდარ ხადურმა დღეს განცხადება თამბაქოს ბაზართან დაკავშირებითაც გააკეთა. მისი ინფორმაციით, კონკურენციის სააგენტო თამბაქოს ბაზარს ხელახლა იკვლევს. ხადურის თქმით, გასულ წელს ჩატარებული კვლევა მხოლოდ 4 თვეს მოიცავდა და უწყებამ კი ბაზრის ერთწლიანი მუშაობის მოკვლევა გადაწყვეტა. კონკურენციის სააგენტოს შარშანდელი მონაცემებით, ბაზარზე კონკურენტული მდგომარეობა ფიქსირდებოდა. საქალაქო სასამართლომ კი განსხვავებული განაჩენი გამოიტანა. კერძოდ, თამბაქოს მწარმოებელი ორი საერთაშორისო ბრენდი 90 და 100 მილიონი ლარი დააჯარიმა. მოგვიანებით ეს გადაწყვეტილება საპელაციო სასამართლომ გააბატონა. ჩვენ ახლა გამოვითხოვეთ დამატებითი ინფორმაცია. თქვენ იცით, რომ ჩვენი ინფორმაცია თამბაქოს ბაზართან ბაზრის კვლევასთან დაკავშირებით იყო გასული წლის პირველი 4 თვე მხოლოდ და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სრულად დავფაროთ გასული წელი, ვინაიდან ბაზარზე მოხდა გარკვეული ცვლილებები, მათ შორის საგადასახადო კანონმდებლობის თვალსაზრისით. ჩვენ ვაგრძელებთ კვლევას და თქვენ იცით, რომ ეს ბაზა, ამ ბაზარზე კონკურენცია მართლა სერიოზულია და სწორედ კონკურენციის გამოვლინება იყო ის დავები, რომელიც სამართლოში მიმდინარეობდა.